ძმებო, დებო, მოგესალმებით. ვაკურთხოთ ქალაქი დილაუთენია ლოცვებით, ფსალმუნებით. მშვიდობა მოგცეს ღმერთმა. ეხლავე ძმებო, დებო, დიდება უფალს. შევუდგეთ ფსალმუნებს. მშვიდობიანი დილა მოგვადრე უფალო. თქვათ პირველი ფსალმუნი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უჟიულოთას არა დაჯდა, არამედ ჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და ჯულსა მისა ზრახავն იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივნენ და ყოველივე რა იცაყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარსა მტვერი, რომელი აგავის ქარვან პირისაგან ქვეყანასა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმა გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწმინდეს. ასეთი უბედურება ჭირს და ემართება ყველას, ღმერთს განდგომილებს. დიდება უფალს. თქვათ მესამე ფსალმუნი. ჯობია ქალაქს უყურეთ და მე ასე წაგიკითხავთ ფსალმუნებს. აქვე ვიქნები. ემიგრანტებო, ჩვენი ქუთაისი ეს. უფალო, რად განმრავლდეს? მეს ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩემნი და მრავალი აღდგეს ჩემზე და მრავალთა რქვან სულსა ჩემსა, არა არს ცხოვრება იმისი ღმერთისა მიერ მისისა, ხოლო შენ უფალო წე ჩემ და ხარ, დიდება ჩემ და ასამაღლებელ თავისა ჩემისა, ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შეესმა ჩემი მთით წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვღვიძე, რამე თუ უფალი მწე მეყომე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემო მიცვეს მე. აღდე უფალო მაცხოვნე მე, ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელნი მემტერნეს მე ამაოდ. ყბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისა არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიანი. თქვათ ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე. მიწყალე მე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ, განმკურნე მე უფალო, რამე თუ შემიწრუნდე ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრუნდა. მოწუნდა ფრიად და შენ უფალო ვიდრე მდის მოიქეც უფალო იხსენ სული ჩემი მაცხოვნე მე წყალობისა შენისათვის რამე თუ არ არის ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ დავშვერი მე სალთხუმითა ჩემითა დაუბანო მარადღა მე ცხედარი ჩემი ცრემითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო განრისხა გულისტრომითა თვალი ჩემი გამკაფთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა განმეშორენით ჩემგან ყოველი მოქმედნი უჯულოებისანი რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი ისმინა უფალვან ვედრებისა ჩემისაი უფალვან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა ცხვენოდენ და შეწრწუნდენ ყოველი მტერნი ჩემნი ამინ მართლუკუნ იქცეთ და ცხვენოდენ ფრიად და მსთუად ამინ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალჟამიერ. მეგობრებო, მე მამაოთ ნუჩამთვლით. მე 60 რაც მასვია, ჩემი უხუცესი სქიმონაქი მყავდა. მღვდელი მამა მოსე, საქართველოს უხუცესი მონაქი იყო. პატრიარქმა პირველწოდებული უწოდა. იმის მოცემული ეს 60 იარე შენო და იმან მაკურთხა მე იკითხე ლოცვებიო, რო იცოდეთ თორე. მე არც მამაო არა ვარ და ვინ ვარ ღმერთი უწყის, ირაკლი რო ვარ და ქუთაისელი რო ვარ, ეგი ვისი. რო იცოდეთ ისე მთლიანობაში. მამაოს მე ნუ მიწოდებ. და მთლიანობაში მამაო ჩვენ ერთი უფალი გვყავს. სუნებაში ნუ ჩაიგდებთ თავს. ადამიანს ნუ ენდობით, უფალს ენდეთ. ფსალმუნი მერვე. უფალო. უფალო, ჩვენო, ვითარ საკვირველ არს სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნერცათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა მწოვართაითა, დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის. რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე მე ცანი, ქმნულნი თითთა შენთანი, თოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დაუფუძნენ. რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ზე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოსთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი. და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე და ამორჩილე ქვეშე ფერხთა მისა. ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არს სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება უფალო შენი სახელი გვაპატიე, შეგვინდე, მიგვიტევე ჩვენი სოდვები, მიგატოვეთ. გვაპატიე უფალო, შვილების გამო გვაპატიე უფალო. მოგვატყულენ. ჩვენი მამები მოატყუილეს, ჩვენ რა პატარები ვიყავით, მიგვაბარეს ეშმაკს, დაგვინგრუეს საერთო. გაგვიხთა ერთეულები, ბატონები ქვეყნისა, გვაპატიე უფალო. თქვათ ეხლა ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის უფალო დამივიწყებ მე სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან. ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ ჩემი უფალო ღმერთო ჩემო, განანათრენ თვალნი ჩემნი, ნუ უკვე დავიძინო მე სიკუდით. ნუსა და თქვას მტერმან ჩემან მრე ვუყავ მას. მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო მე წყალობასა შენსა ვესავ. იხარებდეს გული ჩემი მაცხოვარებითა შენითა. უგალობდე უფალსა, კეთილის ყოფილსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისა მაღლისასა. დიდება უფალო შენ სახელს, დიდება უფალს. ხვავი და ბარაკა ჩვენ საქართველოს, ჩვენ ქუთაისს, ჩვენ საქართველოს. თქვათ ფსალმუნი მე-14 დიდების. უფალო ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოთ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტებისა გულსა შინა თვისსა, რომელან არა ზაკვა ენითა თვისითა და არსა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისცა აღნადგინება და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მიიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას უკუნისამდე. კაცად ვინც დარჩება, იგი ნახავს სათასასუფეველს და ვინც გაიყიდება ოქროზე, ვერცხლზე, რაზედაც არიან დღეს გაყიდულები ჩვენი ქვეყნის მესვეურები. კაცი რო აღარ დარჩა, იმიტომ აღარ არის ქალი ქვეყანაზე. კაცები რო აღარ დავრჩით, იმიტომ ვართ ამის სანადღეში. მარხვის რო დაგვიდგა კაცებო, გეუნებით. მარხვის რო ჩათვალეთ, მოგიგვთო ოჯახში ყველაზე საყვარელი, გაიგეთ ეგი, წვერი ატარეთ, გაიგეთ ეგი. ვადიდოთ უფალი მეფე დავითი, თქვათ მისი ფსალმუნი. ეს მე-16 ფსალმუნია. ქუთაისის ვაკურთხოთ. უფალო განწმინდე, მოაკლე ამ ხალხს. ძმაო, შენ იმარხულესო და ჯანმრთელობას მიხედე, შენ გეხუტუნე. უფრო წაგადგება ზამია. იმარხულე, შენ გეხუტუნე, შვილი გყავსა, უფრო ჯანმრთელად იქნები ზამი, ღმერთი გფარავდეს. მადლობა ზამია. მიხედე ზამი თავს, გთხოვ, შენ გეხუტუნე. საწაგვადგა ჩვენი ძმა, თქვას ფსალმუნი მე-16. ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილეთ სიწრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაპყურვე მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე. რაით არა იტყოდის პირი ჩემი საქმესა კაცსასა, სიტყვითათვის ბაგეთა შენთაისა მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი. დაამტკიცენ ფერხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაით არა შემიბრკუმენ სლვანი ჩემნი. დაგვეხმარე უფალო, მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და დაისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მკვდომთაგან, მარჯუ ენისა შენისათა. დამიცევ მე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე. პირისაგან უხთოთაისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამ პარტავნებასა, განმაგდეს მე და აც ესერა მომიცვეს მე. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად. შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფები რაი ფარულთა. აღდე უფალო, უსწრე მათ და დააბრკოლენ იგინი და იხსნენ სული ჩემი უხტოთაგან მახვილი შენი. ამინ უფალო. გვაპატიე უფალო, მტერთაგან ხელთა შენისათა უფალო, ცირეთთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლითა ვეჩვენო პირსა შენსა. განვძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. დიდება უფალო შენ სახელზე, მეფე დავითის ფსალმუნია. მე ვთქვათ ეხლა 22 ფსალმუნი. მერე ვიტყვი გოდებას ჩვენ წახტენილ მთავრობაზე. მერე ვთქვათ კიდე 51 ფსალმუნი მაგენზია ზუსტად მაგი გამოწერილი. მაგ სულ გაყიდულებზე. ფულის მონები რო გახდნენ ყველა, ზაღლი და ღორი. ფულის გულისთვის ქედს იხრიან. იმიტომ არიან ჩვენი შვილები ასე დღეში. რა გაქეიფებთ თქვენ შობელ ძაღლებო? ვერ გაზღათ თქვენი ღორის მუცელი რესტორნებში ქეიფით? არ გადარდებთ დარდის შვილები რა დღეში ყავს, ვერ ხედავთ? ფსალმუნი 22. უფალმან მწყსოს მე და მე არა იმაკლდეს. ადგილსა წვანვილსა მუნდ ამამკვიდრე მე, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამომზარდა მე. მოაქცია სული ჩემი და მიძღოდა მე გზათა სიმართლისათა სახელსა მისათვის. ვიდოდი ღადუ შორს აჩრდილთა სიკვდილსაითა. არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთან ახარ უფალო. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის ცეს მე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა. განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასუმელმან შენმან დამათრო მე ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო, თანამავალ მეყავ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. დამკვიდრება ჩემ და სახლსა უფლისასა განგრძობასა დღეთასა. ამინ. გოდება. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ზეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა. ცეცხლი მოხვიე სულებსა მასა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი. შეგვიბრალე ღმერთო, ნუ გტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეს ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიზლოს და გადიდეს სახელი შენი. მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილიწონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა ღვთლისა, გამყიდველისა სანთლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსად ქვეყნისა საქართველოსა. რამე თუ იციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტს. დალახრე უფალო შენი მახვილით ყველაფერი ბოროტება, რაც ჩვენ მიწაზე არის, ჩვენ გიღაღადებთ შენ. დაგვეხმარე უფალო. თქვათ გოდება ამ დამპლებზე, სულწახტენილებზე. თქვენთვის არის 51 ფსალმუნი გამოწერილი თქვენთვის. არ ამზადებო. სინდისიდან ამოსი რო შეცვალეთ ამაოებაში. ფსალმუნი 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უჯილოებასა მარა დღე არ ამზადებო მესვეურებო. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უჯილოებასა მარა დღე არ ამზადებო სიცრუესას რა ხავს ენაი თქვენი ვითარცა მახვილი აღლესულ ყავ შენ ზაკუაი დამპალო შეიყვარე სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთთან სრულიად ამინ ახურას და განხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთათაით ამინ. ვერ ეღირსებით მომავალს, ვერ ეღირსებით მეცხრე თაობაზე გადადის თქვენზე ფურზე თაყვანისცემა თქვენ დამპლებო სულწახტენილებო. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან აჰა ესე რა რომელვან არ აყო ღმერთი მწე მისა თქვენ ხართ ასეთები მთავრობაში ყველა არამედ ესვი და იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა რა ოხრობად გინდათ მილიონები მატლებად გექცევა თქვენი შვილების სისხლი გეუნები თქვენ არამედ ესვი და იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო მე ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახსა ღვთისასა ვესალმე წყალობასა ღვთისასა სამარაჯამს. აღგიარო შენ უფალო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. დიდება უფალო შენ სახელს. მოდი არ დავამთავროთ ამაზე მაინც. ცოდვები არიან ღმერთმა უშველოთ ყველას ფულზე გაყიდულებს და ჩვენი სახელმწიფო ასე დღეშია დღეს ხალხო რო იცოდეთ. თქვათ 66 ფსალმუნი ვთქვათ უფლის სადიდებლად. ღმერთო მისყალენ ჩვენ და მააკურთხენ ჩვენ. გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და მისყალენ ჩვენ უფალო ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდეთ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. მხიარულ იყვნეთ და იხარებდეთ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოები და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, მაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთმან ჩვენმან. მაკურთხინ ჩვენ ღმერთმან და ეშინოდენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. შეგვეწიოს უფალი დღევანდელი დღე ძმებოდებო. ეს არის ჩვენი იარაღი ბოროტთან ფსალმუნები უფლის წყალობით ყოველდღე ვადიდოთ უფალი. მე ეშმაკი დაემხობა სულ მალე და ვამხილოთ გაბოროტებული ხალხი. შარვლები რო არ ესვეთ, ჭინკებივით ქალებს. მარტო დაცემული ეშმაკები არის ხატებზე თუ დააკვირდები. ფეხები რომ მოუჩანს. წესიერ ადამიანს ფეხები არ მოუჩანს. ეშმაკებს დაემსგავსენ ჩვენი დედები. კაცები რო აღარ დარჩა იმიტომ. კაცები რო აღარ დარჩა იმიტომ და გეუბნებით, ჩათვალეთ ვითომ მოგიკვთა ოჯახში ყველაზე საყვარელი. თორე მოგიკვდება მართლა და გახწნიან მართლა თუ არ იმარხულებ, შე არ ამზადა შე. მაპატი ეს მაო, მაგრამ მარხვის დრო გვაქვს. არ გვცალი ახლა საქეიფო ჩვენ წაახდინა ეშმაკვა ჩვენი ქვეყანა. დროებით. ნიკუშა გამარჯობა. დროებით მებოდადებო. დაგემშვიდობებით, ეხლა ლოცვა მეწყება მე სხვები კიდე. ხო და დროებით მებოდადე. ამინ, ამინ, ამინ. მადლობა ამინისთვის. გავაზიაროთ ხალხო, გავაგებიოთ, მოვდოთ ჩვენი ლოცვები დედამიწას. მადლობა უფალს. მეგობრებო, ლოცვები მეწყება დროებით. მიყვარხართ.